BMG წარმოგიდგენთ. საპენსიო რეფორმის გავლენა დოკუმენტი, რომელიც სპეციალურად ეკონომიკის სამინისტროსთვის მომზადდა და დღემდე საჯარო არ ყოფილა. ექსკლუზივით გავხსნით დღევანდელ გადაცემას. ანაკლიასითის ქალაქ გეგმარებით კონცეფციას ბრიტანული კომპანია მოამზადებს. დღევანდელი შეხვედრის დეტალებით ანაკლიასითის აღმასრულებელი დირექტორი ქეთი ბოჭორიშვილი იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი. გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისისა და ჰერეთის ეთერში. ეს ანალიტიკაა. მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. რეფორმა იწვევს რესურსების რედისტრიბუციას საზოგადოების შიგნით ვიდრე ამ რესურსების ზრდას. ასეთია დასკვნა, რომელიც გამოაქვს 60 გვერდიან დოკუმენტს საპენსიო რეფორმის გავლენის შეფასება, რომელიც ICET-მა, G4G-მ და Deloitte-მა ერთობლივად მოამზადეს საქართველოს მთავრობისთვის. დოკუმენტი დეტალურად აფასებს იმ რისკებს და შესაძლებლობებს, რაც შეიძლება საპენსიო რეფორმის განხორციელებას მოჰყვეს. დოკუმენტის მიხედვით დადებითი შედეგი იქნება ის, რომ სამთავრობო ობლიგაციების ბაზარი შესაძლოა უფრო ლიკვიდური გახდეს. ფინანსურ რესურსებზე ხელმისაწვდომობა შეიძლება გაიზარდოს. ოღონდ ხაზგასმულია, რომ ეს ხელმისაწვდომობა განსაკუთრებით მსხვილი საწარმოებისთვის გაიზრდება. დადებით შედეგად ითვლება ისიც, რომ საპენსიო რეფორმის განხორციელების შედეგად ქვეყანაში არსებული ფინანსური ინსტიტუტების მოგება კიდევ უფრო მეტად გაიზრდება. რაც შეეხება უარყოფით შედეგებს, ეს დოკუმენტი რეფორმის მთავარ უარყოფით შედეგად არაფორმალური სექტორის ზრდას მიიჩნევს. დოკუმენტის მიხედვით ეს ზრდა გააუარესებს დასაქმებულებისა და კომპანიების პირობებს და განსაკუთრებით უარყოფითი გავლენა შეიძლება ჰქონდეს მცირე და საშუალო ბიზნესზე, რადგან გაზრდის მოთხოვნებს ლიკვიდურობაზე, გაზრდის ადმინისტრაციულ ხარჯებს, თუ არაფორმალური სექტორი გაიზრდება, მაშინ ეს შეამცირებს მცირე და საშუალო სექტორის ხელმისაწვდომობას კაპიტალზე. კიდევ ერთი გავლენა სახელმწიფო ბიუჯეტზეც არის. არაფორმალური სექტორი თუ გაიზარდა, შესაძლოა ამან შეამციროს საბიუჯეტო შემოსავლები და შესაბამისად ნაკლები რესურსი დარჩეს სოციალური პოლიტიკის სხვა მიმართულებების დასაფინანსებლად. ევროპული საქართველოს წარმომადგენელი ზურაბ ჭიაბერაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ბატონო ზურაბ, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ბატონო ზურაბ, აი ყველაფერი ძალიან მოკლედ შევაჯამე, ესე ვთქვათ, ეს 60 გვერდიანი დოკუმენტი და ჩნდება კითხვა, თუ აი ამ დოკუმენტს დავეყრდნობით, როგორც ერთ-ერთ, ესე ვთქვათ, მნიშვნელოვან დოკუმენტს, მაშინ ვისთვის გამოდის ეს რეფორმა, გისმენთ? ნამდვილად კარგი კითხვა, მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები მაყურებელს. ცხადად უნდა ვიცოდეთ, შემოთავაზებული რეფორმა არაფერს არ აძლევს დღეს მოქმედ პენსიონერებს, რომელსაც უკვე მესამე წელია პენსია არ ეზრდებათ და ქართული ოცნება ამ რეფორმას იწყებს ძირითადად სწორედ იმისათვის, რომ დღეს მოქმედ პენსიონერებს უთხრათ შემდეგი, თქვენ აღარ გიზრდით პენსიას, მაგრამ აი თქვენი შვილებისთვის ან შვილიშვილებისთვის სადღაც 30, 35, 40 წლის შემდეგ ჩვენ ვქმნით ნათელ მომავალს. მაგრამ რამდენად ნათელია ეს მომავალი, ეხლა თქვენ უკვე ისაუბრეთ და მე დავამატებ, დღეს ქვეყანაში ყველაზე მწვავე პრობლემა არის დაბალი ეკონომიკური ზრდა, მძიმე მდგომარეობაშია მცირე და საშუალო ბიზნესი და მაღალია უმუშევრობა. და უმუშევრობა მაღალი არის ყველაზე სწორედ ახალგაზრდებში, რომლებსაც აი ესე თოკმობმული ერეკება აი ამ ფინანსურ პირამიდაში მთავრობა ძალით და ეუბნება, რომ იმისათვის, რომ შენ სიბერეში ღირსეული პენსია გქონდეს, ეხლა შენ შემოსავლები უნდა მოიკლო. იქნება თუ არა ღირსეული პენსია, ამაზე ცოტა მოგვიანებით გეტყვით, მაგრამ დღეს საიდან უნდა მოიკლოს ამ ადამიანმა? 745,000 დასაქმებულიდან 520,000 მათ უდიდეს ნაწილს ხელფასი 600 ლარიან ნაკლები აქვს და მთავრობა გონია, რომ ადამიანები იმიტომ არ ზოგავენ თავისი სიბერისათვის, რომ არ უნდათ ან არ ესმით ამის მნიშვნელობა.
სინამდვილეში ვისაც აქვს ფული, ის ზოგავს კიდევაც. ოღონდ მთავრობას კი არ ელოდება. ზოგი ყიდულობს ფასიან ქაღალდს, ზოგი უძრავ ქონებას, ზოგი ბიტკოინს და ასე შემდეგ. მაგრამ ადამიანები ამას აკეთებენ თუ ფული აქვთ. მაგრამ ვისაც 600 ლარი და ნაკლები აქვს, მან გაძვირებული სურსათი უნდა იყიდოს, გაძვირებული მედიკამენტი, გაძვირებული ტრანსპორტში ფული გადაიყადოს, გაძვირებული საწვავი ჩაასხას, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ აქციზი გაზარდა და შესაბამისად, როცა ხელფასიდან არაფერი არ რჩება, იმიტომ რომ თან გაძვირებული კრედიტი უნდა გადაიყადოს, აი ამ ხალხს ეუბნება მთავრობა, რომ შენ კიდე უნდა დანაზოგი გააკეთო. არ აქვს ღირსეულ პენსიაზე დამსაქმებელი, რომელსაც დიახ, ღირსეულ პენსიაზე ცოტა დრო გვაქვს და მინდა რომ მათი დამსაქმებელი დიახ ცოტა დრო გვაქვს და ამიტომ მინდა რომ ესე ვთქვათ გავიაროთ ეს დოკუმენტი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გვისაუბრია ამ ეთერშიც საქმის კურსის წინაკვირა პრაქტიკულად მთლიანად საპენსიო რეფორმას დაეთმო და ამიტომ მინდა რომ დოკუმენტის მიხედვით ვისაუბროთ ღირსეულ პენსიაზე, გაამახვილეთ თქვენ ყურადღება. ხო და აი დიახ, და აქ ესე ვთქვათ ეს დოკუმენტი ამბობს პირდაპირ შავით თეთრზე, რომ აქ უფრო მეტად მოხდება ესე ვთქვათ რედისტრიბუცია ვიდრე რესურსების ზრდა. მაშინ საიდან უნდა მივიღოთ ეს ღირსეული პენსია? სწორედ ეს ვახსენე, რომ რა თქმა უნდა დღეს უმუშევრობა გაიზრდება ახალგაზრდებში სწორედ იმის გამო, რომ დამსაქმებელს საგადასახადო წნეხი ეძდება და მცირე და საშუალო ბიზნესი, რომელიც ისედაც ძიმე მდგომარეობაშია, რო ვერ აუა ამ ხარჯს, იძულებული იქნება, რომ 40 წელს ქვემოთ ადამიანები, ახალგაზრდები სამსახურიდან გაუშვას, ეს ადამიანები ხელფასს რო დაკარგავენ და სამუშაო ადგილს რას დააგროვებენ საერთოდ, როგორ ექნებათ ღირსეული პენსია და რა თქმა უნდა, ცალკე საკითხი არის იმასთან დაკავშირებით, თვითონ ეს ფული როგორ როლდება, როგორ განიკარგება, რომ საბოლოო ჯამში მათ მიიღონ. მაგრამ თქვენ შესავალში ძალიან სწორად აღნიშნეთ, დადებითი თუ რამე აქვს, არის ის, რომ ამით მსხვილი ბიზნესი, რა თქმა უნდა, საფინანსო ინსტიტუტები, კაპიტალის ბაზრის განვითარება, აქაც საჭიროა ჩემი აზრით კაპიტალის ბაზრის განვითარება, მაგრამ მსხვილი ბიზნესი და დიდი ბანკები, რა თქმა უნდა, ისარგებლებენ, მაგრამ კიდევ ერთხელ რატო ჩაგრავთ მაშინ ამ რეფორმით? ახალგაზრდობას, რომლებსაც ისედაც უმუშევრობა აწუხებს, რატო ჩაგრავთ მცირე და საშუალო ბიზნესს? იმიტომ რომ დანაზოგი მაგრამ გვჭირდება თუ არა ბატონო ზურაბ რაიმე ტიპის საპენსიო რეფორმა, ანუ ჩვენ უნდა ვთქვათ ისიც ბოლომდე სამართლიანები რომ ვიყოთ, რომ ამ საპენსიო რეფორმას მხარს უჭერენ საერთაშორისო ინსტიტუტები, თან ძალიან აქტიურად და მუდმივად ყველა შეხვედრაზე ისმის მოწოდებები მთავრობის მხრიდან ყველა ინტერვიუში, რომელსაც მე ვწერ მათთან, სადაც ისინი ხაზს უსვამენ, რომ რაღაც ტიპის და ამ ტიპის საპენსიო რეფორმა გასატარებელია, ვინაიდან ქართველები აი დაბერებადი ერია და საბოლოო ჯამში, ესე ვთქვათ, შეუძლებელი იქნება ბიუჯეტის მხრიდან საპენსიო ვალდებულებების გასტუმრება. პირველი, შემოთავაზებული ეგრეთ წოდებული მეორე სვეტი არანაირად არ ხსნის იმ ფისკალურ რისკებს, რომელიც პირველ სვეტს, ანუ საბაზო პენსიას უკავშირდება. იმიტომ რომ როდესაც ქართული ოცნება გვეუბნება, რომ იცით რა, მარტო პირველი სვეტი რო დავტოვოთ, ანუ მარტო ეს საბაზისო დღეს არსებული ასაკობრივი პენსია, რომელიც სოციალური შემწეობის სახება, ეს რო დავტოვოთ, ეს მუდმივად იქნება ბიუჯეტისთვის დიდი წნეხი. მათი ამ განცხადებიდანაც ჩანან, რომ ისინი საერთოდ აღარ აპირებენ თუ არ ჩავთვლით ინფლაციის ინდექსაციას, საერთოდ აღარ აპირებენ ისეთი ნახტომისებური ზრდას პენსიისას, როგორიც ეს 2003 წლიდან 2012 წლამდე ხდებოდა. მაგრამ ეხლა მოდით შევხედოთ სწორედ იმას რეალურად რას ამბობენ საერთაშორისო ინსტიტუტები. მინდა გითხრათ, რომ ის დოკუმენტი, რომელიც თქვენ მოიყვანეთ, სწორედ საერთაშორისო ორგანიზაციის დაფინანსებით არის შესრულებული ძალიან კვალიფიციური საერთაშორისო ეკონომიკური სკოლის ექსპერტების მიერ და სწორედ ისინი ამბობენ შემდეგ რაღაცას. პირველივე გვერდზე წერია შემდეგი: არსებული სისტემის დატოვება და მისი ზრდა გაცილებით უვნებელი სცენარია, ვიდრე შემდეგი ორი სცენარი, რომლიდანაც ერთ-ერთი შეიძლება მთავრობამ აირჩიოს. ეს პირდაპირ პირველივე გვერდზე წერია მაგავე დოკუმენტში. ანუ კიდევ ერთხელ, ამიტომ კითხვა იმაზე, თუ მაშინ თუ ამას არ ვაკეთებთ, რა უნდა გავაკეთოთ, გვაქვს პასუხი.
პასუხი არის შემდეგი. გადასახადების დაწევით, ეკონომიკური ზრდის დაჩქარება, საქართველოს ეკონომიკის გაზრდა, ბიუჯეტში მეტი თანხის მობილიზება და რა თქმა უნდა, სოციალური მიმართულებით შესაძლებლობა იმისა, ისე რომ არ დავარღვიოთ პროცენტული პარამეტრები ბიუჯეტშიც, რომ სოციალური ხარჯი იმაზე მეტი არ იყოს, რაც გაუარესებს ჩვენს მაკროეკონომიკურ პარამეტრებს, მაგრამ მეტი თანხის მობილიზება მოგცემს საშუალებას, რომ ნელ-ნელა ვზარდოთ დღეს არსებული პენსიაც. იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება დღეს არსებულ პენსიონერებს, ეს რეფორმა არაფერს არ აძლევს, 40 წელს ზემოთ 65 წლამდე არსებულ 1,200,000 ადამიანს არაფერს არ აძლევს, ხოლო ახალგაზრდებში ზრდის უმუშევრობას. და ახალგაზრდებს თუ უმუშევრობა გაიზრდება, ხელფასს დაკარგავენ, ან ხელფასი შეუმცირდებათ, იმიტომ რომ მათი საგადასახადო მცირე და საშუალო ბიზნესის საგადასახადო წნეხი გაიზრდება, ისინი იძულებული არიან დამალონ ეს ხელფასები, ან საერთოდ არ გააფორმონ კონტრაქტები, არაფორმალურ სექტორში გადაიზარდონ, ეს პირიქით საბიუჯეტო თანხებს შეამცირებს და მართლაც გამორიცხულია, რომ მე მომავალში ეს პირველი სვეტის საბაზო პენსია გაიზარდოს. ბატონზურად დასკვნის სახით და ამით უნდა დავასრულოთ, რადგან დრო აღარ ყოფნის დასკვნის სახით ევროპული საქართველოს ესე ვთქვათ პოზიცია როგორია ამ რეფორმასთან დაკავშირებით, უნდა გაუმჯობესდეს თუ უბრალოდ უარი უნდა ვთქვათ საპენსიო რეფორმაზე და ესე ვთქვათ ისევ შევინარჩუნოთ ის რაც რეალურად დღეს გვაქვს ის სისტემა. ჩვენ გვაწუხებს ის რომ 40 წელს ქვემოთ ადამიანებისთვის ვინც დასაქმებულია ეს ხდება სავალდებულო ნებაყოფილობითობის შემთხვევაში კი ბატონო ჩვენ შეგვიძლია რომ განვიმსჯელოთ არხსებული კანონპროექტის გარკვეულ პარამეტრებზე და მეორე ყველაზე მთავარი 20%-იანი საშემოსავლოს ზემოთ ახალი გადასახადის დაწესება პირდაპირ არღვევს კონსტიტუციას ეს უკვე სამართლებრივი მხარეა ამიტომ სამართლებრივი მხარეც რომ მოისწროს თუ მთავრობა მოიკლებდა ბიუჯეტს თავისთვის უყაირათო ხარჯს, ბიუროკრატიულ ხარჯს, რაც ძალიან დიდი აქვს და 20%-ის ქვემოთ მოათავსებდა იმ პროცენტებს, რაც უნდათ რომ მიმართონ დაგროვებითი პენსიისთვის, აქაც გარკვეულ დეტალებზე ჩვენ სამშაბათ მზად ვართ და ველაპარაკებით. ანუ თქვენ ამას მაინც თვლით როგორც დამატებით გადასახადს ბატონზურად. თქვენ ამას უყურებთ როგორც დამატებით გადასახადს, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის და პრინციპში რომ წავიკითხოთ, ესე ვთქვათ, განმარტება რა არის გადასახადი, მაშინ ამ განმარტებაში ამ განმარტების მიხედვით ეს არ არის გადასახადი. რა გაფიქრებინებთ იმას, რომ ეს რეალურად დამატებითი გადასახადია? არსებობს საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს უკვე დამკვიდრებული პრაქტიკა. მაგალითად, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ასეთი საქმე აირზენა საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ და კიდე რამდენიმე საქმე, რომელსაც პირდაპირ არის განმარტებული თუ რატომ იქნება, თუ კი მთავრობა ამას მაინც შემოიღებს ეს გადასახადი. ამიტომ საკონსტიტუციო სასამართლოში ეს პრაქტიკა არსებობს. პირდაპირ უნდა გითხრათ, რომ ეს დავა აუცილებლად გაგრძელდება საკონსტიტუციო სასამართლოში, იმიტომ რომ ეს არის დღეს კონსტიტუციის დარღვევა და ხალხის უკითხავად ახალი გადასახადის შემოღება და შესაბამისად აქაც ერთ რამეს ვიტყვი. ჩვენ გვახსოვს შევარდნაძის დროს 21 ტიპის გადასახადი, მათ შორის საგზაო ფონდი და გვახსოვს რომ შევარდნაძე და მისი კორუმპირებული მთავრობა კრებდა გზის გადასახადს და გზები არ გვივარგოდა. ეხლაც ქართული ოცნება, რომელიც სულიერი მემკვიდრეა შევარდნაძის მთავრობის, კორუმპირებული მთავრობის, აკრებს პენსიის გადასახადს, დამატებით გადასახადს, მაგრამ ღირსეული პენსია იმათ, ვისაც უნდა ჭირდებოდათ, არ ექნება. მადლობა ბატონო ზურაბ, ეს იყო ზურაბ ჭიაბერაშვილი, რომელიც ქუთაისიდან პარლამენტიდან გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. სულ ცოტა ხანში უმრავლესობის აზრს მოვისმენთ ამ თემაზე. ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე აკაკი ზოიძე იქნება ჩვენი სტუმარი პირდაპირ ეთერში, თუმცა მანამდე შეგვიძლია მოვისმინოთ ის კომენტარები, რაც მთელი კვირის განმავლობაში გვესმოდა საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით. მადლობა ამისთვის საქმის კურსს. რაღაცა პერიოდის შემდეგ მე არ გამოვრიცხავ, რომ კერძო საფინანსო ორგანიზაციები უშუალოდ იყვნენ ჩართულები ამ საპენსიო ფონდის მართვის საკითხებში და ინვესტირების საკითხებში. ამის კომპეტენცია არსებობს, გაგიკვირდებათ და არის რამოდენიმე კომპანია ჩვენს ბაზარზე, რომელიც უკვე დაკავებული არის
კერძო კაპიტალის და ინსტიტუციონალურ კაპიტალის მართვაში ინვესტირება არის საკმაოდ ისეთი მაღალი კომპეტენციის სფერო და შესაბამისად ამას უნდა ახორციელებდეს სპეციალისტები. აუცილებელია გესმოდეს როგორ მუშაობს საერთაშორისო კაპიტალის ბაზრები, აუცილებელია იცოდე როგორ მუშაობს ადგილობრივი კაპიტალის ბაზრები და აუცილებელია დაგეგმო ის სტრატეგია, რომლის მიხედვითაც შენც გრძელვადიან ვალდებულებებს უპასუხებ აი ამ ინვესტირების სტრატეგიით. ამ ექსპერტიზის უცებ, ასე ვთქვათ, რომელიმე ერთეულში გაჩენა არის ძალიან საეჭვო, ეს არის ძალიან ასე ვთქვათ, გრძელვადიანი მოპოვებული პროფესიაც და ასევე სანდოობაც არის ამაში მნიშვნელოვანი. ძალიან კარგი იქნება, რომ ჩვენ გავჩნდეთ პარალელურად, არა მარტო ფულის მართვაში. რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, სწორედ სუბსიდირებული ნებაყოფლობითის ნაწილში, სადაც ხალხი 40 წელს ზემოთ დასაქმებულები და თვითდასაქმებულები მოსაზიდია ამ სისტემაში. ჩვენ ვთვლით, რომ სწორედ ამ ნაწილში კერძო სექტორის გამოცდილება, კერძო სექტორის ენერგია არის პრინციპში კრიტიკულად მნიშვნელოვანი. გადასახადების განმარტება ჩვენ გვაქვს საგადასახადო კოდექსში, რომელიც ეყრდნობა საერთაშორისო განმარტებებს, კონკრეტულად არსებობს OECD-ის განმარტება, რომელიც საგადასახადო სისტემაში არის სტანდარტების დამწესებელი. აღნიშნული განმარტებით გადასახადი არის ის სამი კრიტერიუმია, მათ შორის ერთ-ერთი არის გადასახადი არის ის, რაც მიემართება სახელმწიფო ბიუჯეტში ზოგადი ხარჯების დასაფინანსებლად. ეს კრიტერიუმი ამ ესე ვთქვათ შენატანებისთვის არ ვრცელდება, ჩვენ დარწმუნებული ვართ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციების, სადაც ჩვენ თანამშრომლობთ და პრაქტიკულად ყველა საერთაშორისო ორგანიზაციასთან თანამშრომლობთ აღნიშნული კანონის მიღების პროცესში დარწმუნებული ვართ ეს გადასახადის განმარტება, გადასახადის შინაარსი აღწდება. ასეთია კერძო სექტორის და მთავრობის პოზიცია და განმარტებები დოკუმენტში, რომელსაც დღეს ვიხილავთ, ორი მთავარი საინტერესო მომენტი. ერთი ის, რომ ამ დოკუმენტის მიხედვით ეს რეფორმა რესურსების რედისტრიბუციას უფრო მეტად ახდენს, ვიდრე რესურსების ზრდას და მეორე მთავარ რისკად განხილული არის არაფორმალური სექტორის ზრდა და მასთან დაკავშირებული შედეგები განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესში დასაქმებულებისთვის და ეს შედეგები ცხადია არის უარყოფითი. უმრავლესობის წარმომადგენელი აკაკი ზოიძეა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო აკაკი, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ბატონო აკაკი, პირველ რიგში მინდა რომ აი რისკების და სარგებლის ანალიზი მოვისმინო თქვენგან და საბოლოო ჯამში ჩამოვყალიბდეთ ღირს თუ არა ამ რეფორმის განხორციელება. გისმენთ? მოგესალმებით, მისალმებით ტელემაყურებელს. ახლა სრულფასოვანი რისკების და სარგებლის ანალიზი სამ წუთში ჩავატარეთ, ცოტა რთული იქნება. თუმცა ჩემთვის თავარი პრინციპი საერთოდ განხორციელდეს თუ არა ეს რეფორმა, ამ კითხვაზე პასუხი ერთმნიშვნელოვანია. სხვა გზა რომ ჩვენ რაიმე სახის ღირსეული პენსია გქონდეს, ღირსეული სიბერით უზრუნველსაყოფად, ჩვენ უბრალოდ არ აგვაქვს. ეს არის და არ მოუგონია მსოფლიოში არავის ასეთი გზა. ის არგუმენტაცია ხარ, რაც ჩვენ ოპონენტებს მოაქვს, ძალიან სუსტია და იმას დაკავშირებით, რომ აი როგორც გვაქვს ის სისტემა შევინარჩუნოთ, რომელიც არც სამართლიანია და არც გვაძლევს იმის ფინანსური მდგრადობის ისეთ საფუძველი არ აქვს, რომ იმის რეალურად არ გვაძლევს არანაირად იმის პროგნოზირების საშუალებას, რომ ეს ოდესმე იქნება მიაღწევს ღირსეულ დონეს პენსია, რადგანაც დღესდღეობით ეს არის 18% ჩანაცვლების კოეფიციენტი, ანუ 1000 ლარი საშუალო ხელფასი, 180 პენსია. ამ დონეზე თუნდაც თანაფარდობის შენარჩუნება უკვე მოითხოვს, რომ სადღაც 2030 წლის თუ ჩვენ გქონდეს ბიუჯეტის მესამედი მიმართული პენსიაზე, იმიტომ რომ პარალელურ ტენდენციას არავინ არ ახსენებს, მიმდინარეობს დემოგრაფიული გარდამავალი პერიოდი მთელ მსოფლიოში, ეგრეთ წოდებული დემოგრაფიული ტრანზიცია, რომელიც შეუქცევად პროცესებს წარმოაყენებს, როცა სამუშაო ძალა მცირდება, ანუ იმას, ვისაც შეაქვს სისტემაში კონტრიბუცია, ხოლო ის, ვინც არის მიღები, ანუ ხანშესული მოსახლეობა მათი ოდენობა იზრდება. ეს პროგრესთან რისკები ახლავს თან ამ რეფორმას. რისკები ახლავს თან. კი ბატონო. რა თქმა უნდა, რისკები ახლავს ეთანხმებით ამ დოკუმენტს, რომელიც ეხება
ეთანხმებით ამ დოკუმენტის შეფასებას, რომელიც ამბობს, რომ ერთის მხრივ რესურსების რედისტრიბუცია მოხდება და არა მათი ზრდა და მეორეს მხრივ შეიძლება არაფორმალური სექტორი მივიღოთ, ესე ვთქვათ, არაფორმალურად გადაინაცვლოს, ესე ვთქვათ და რეალურად ეს დიდი არაფორმალური სექტორი მივიღოთ, რის გამოცდილებაც საქართველოს აქვს და რაც მერე იწვევს ძალიან სისტემურ პრობლემებს, მათ შორის კორუფციის ზრდას და ასე შემდეგ. მოსალოდნელი რისკები ამ სისტემების ქვეყნებში არის, რა თქმა უნდა, ეს, მაგრამ სწორედ ეს არის სამჯელო თემა და ამაზე მსჯელობთ ჩვენ ზოგადად პარლამენტში, რომ რა მექანიზმები უსაფრთხოებით ჩადოთ იმისათვის, რომ ეს ყველაფერი არ მოხდეს. პირველი ეს მიეკუთვნება პირველი ეს თემა გახლავთ თვითონ შეანტანის სიდიდე. შეანტანი რომ ძალიან დიდი იყოს, სწორედ მაშინ არაფორმალურ სექტორში, ასე ვთქვათ, გადანაცვლების საფრთხე რეალური იქნებოდა. შეანტანი არის საკმაოდ მცირე და იქაც საგადასახადო შეღავას აძლევს სახელმწიფო. ანუ რეალურად დამსაქმებელი 1/60% იხდის მხოლოდ და არა 2%. იმიტომ რომ დარჩენით ის თავისუფლება საშემოსავლო და მოგების გადასახადისგან. დასაქმებული სასარგებლოდ. და აქაც კიდევ ერთხელ ხაზგაუსვავ, რომ ის რიტორიკა იმის თავაზრო თითქოს კაი დამსაქმებელზე შეწყვეტეს საუბარი და დასაქმებელს შეწყვეტეს საუბარი და მიხვდეთ რომ ეს გადასახადი არ არის, მაგრამ დამსაქმებლისთვის ხო არის ეს გადასახადი, რა ხანო ის კონკრეტულ ბიზნესს არ ხმარდება, მაგრამ ის ავიწყდებათ რომ ესეც გაპიროვნებული არის სახელმწიფო ხარჯის ნაწილია, რომელიც უბრალოდ გადავადებული ხელფასი გამოდის ამ შემთხვევაში. ანუ ეს არის ასევე ნებაყოფლობითი დამსაქმებლისთვის იმ კუთხით, რომ მას შეუძლია ან აიყვანოს, ან არ აიყვანოს ადამიანის სამსახურს და თუ აიყვანს, მაშინ ეს უნდა იყოს მისი შეღავათების პაკეტის ნაწილი. ეხლა ეს არის მიღებული პრაქტიკა თესოფლიოში და ამას გადასახადი არსად არ ქვია. ხო, და თუ არ აიყვანს, ეს უკვე რისკია. თემა გახლავთ. ეს არის აი ეხლა არ აიყვანს, კარგით, არ აიყვანს რის გამო, რომ აი ძალიან მარტივად თქვათ რა, 1000 ლარიდან 16 ლარი თუ დაემატა მას გადასახდელი დასაქმებული სასარგებლოდ, ამიტომ ის კვალიფიცირებულ მუშახელს გააგდებს ან არ აიყვანს სამსახურში. ეს ხო ნონსენსია. ეს ის მარგინალური ხარჯია, რომელიც არანაირ ზეგავლენას რეალურ სამუშაო ძალაზე დამერწმუნეთ არ მოახდენს. ეს რო იყოს უფრო მაღალი ციფრი, რა თქმა უნდა, აქ საუბარი გვექნება. ევროპის საქართველოსგან ჩვენ მოვისმინეთ, რომ რეალურად რომ სავალდებულობის პრინციპი რომ არ შემოგეტანათ, ანუ და ეს ყოფილიყო ყოფლობითი. მაშინ კიდევ უფრო ექნებოდა, ესე ვთქვათ, აზრი დისკუსიას და ზოგადად. ხო, ანუ თავიდან ასეც იყო ჩაფიქრებული. არგუმენტი არა, თავიდან იყო ესეთი, ხო, ნუ ნებაყოფლობითი ეს ვარიანტი იყო, მსჯელობა იყო, მაგრამ ნუ ხა ნებაყოფლობით ქონდა ჩვენ აქამდე ვინას ხელს უშლიდა რეალურად ამ სისტემის ჩამოყალიბებას 27 წლის განმავლობაში, ხომ რეალურად არ ჩამოყალიბდა. კი, ჩვენ ახლა ოპონენტები გვენებია დანაზოგების პროცენტი 19% თლიანად ეკონომიკაში არის მისაღები ჩვენარ ქვეყნისთვის, მაგრამ ჩვენ ამას ვამბობთ სწორედ რომ დანაზოგები უნდა გაიზარდოს. და არა რედისტრიბუცია, აი მეორე დასკვნაში არანაირად არ ვეთანხმები. თუ ჩვენ შევძელით და სავალდებულობა სწორედ იმას მეტყოლებს, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ვაიძულებთ გარკვეულ ეტაპზე მოსახლეობას, რომ მან დანაზოგი გააკეთოს. ანუ დანაზოგების კოეფიციენტი ეკონომიკაში იზრდება, რომელიც მხოლოდ ახალისებს ეკონომიკას, გააჩენს უფრო მეტ ფულს იგივე სამუშაო ადგილების შექმნისათვის. ასე რომ უმუშევრობის გაზრდას კი არ უნდა ველოდოთ. პირიქით, ჩვენ რეალურად 1-დან 1.5%-მდე ზრდას უნდა ველოდოთ ეკონომიკის სწორედ ახალი სამუშაო ადგილების შექმნის და ახალი შემოსავლების, ახალი ინვესტიციების ხარჯზე. საწყის ეტაპზე, რა თქმა უნდა, ეს იქნება ძირითადად სახელმწიფოს მიერ გარანტირებული ინვესტიციები, მაგრამ მომავალში საფონდო ბირის განვითარებასთან ერთად ეს სწორედ კერძო სექტორის მიერ განხორციელებული ფასიან კამპანიებში. რატომ ვერ ხედავთ, რატომ ვერ დაინახა ეს შესაძლებლობა აისეტმა, დელოიტმა, საერთაშორისო სავაჭრო პალატამ, ანუ მათი ανალიზი და რიცხვები რეალურად კარდინალურად განსხვავებულია იმისგან, რასაც თქვენ მეუბნებით მე. კარგით. ეხლა მე გეტყვით, რატო დაინახა მაშინ საერთაშორისო სავალუტო ფონდმა, რომლის დიდი ბოდიშით კომპეტენცია, პროფესიონალიზმი და გამოცდილება არის ალბათ გაცილებით უფრო მაღალი ვიდრე იმ ორგანიზაციების, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, რატომ დაინახა ეს სოფლიო ბანკმა, რომლის ტექნიკური გამოცდილება საპენსიო რეფორმის კუთხით არის განუზომლად უფრო მაღალი ვიდრე ნებისმიერ იმ ორგანიზაციის, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ. შესაბამისად, ეხლა აქ ვერანაირად ვერ მივიღებ, რომ თითქოს და საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნა არის უარყოფითი
არა, მე რისკები აბსოლუტურად სწორია, კიდევ ხო ხას უსვამთ. უჭერენ ამას მხარს ამ საპენსიო რეფორმას და ვისთანაც ინტერვიუ მქონია, ნამდვილად ეს ასეა. უბრალოდ რისკები არის და უბრალოდ თქვენ ხომ არ რისკები რა თქმა უნდა არის. რეალურად იაზრებთ თუ არა ამ რისკებს? აი ეს არის მთავარი კითხვა. რა თქმა უნდა, რისკები, აი მოდი ხარ რისკებზე გადავიდეთ. და ესე ვთქვათ, კომპეტენციებს, სხვადასხვა საერთაშორისო ინსტიტუტების კომპეტენციებს ადარებთ ერთმანეთს. კარგი, არ ვადარებ არავის კომპეტენციებს, უბრალოდ ვამბობ, რომ როდესაც ახლა პოლიტიკური რიტორიკა უნდა გამოიყენოთ ესეთი მსჯელობის დროს, იმიტომ რომ ეს არ არის გადასახადი გეტყვით და ეს დადასტურებული ამ ინსტიტუტების მიერ. მეორე საკონსტიტუციო პრაქტიკა არანაირად ის ეხებოდა რეგულირების გადასახადს, რომელიც მიდიოდა ზოგადად რეალურად ბიუჯეტში და არ მიდიოდა ადამიანის ანგარიშზე, ასე რომ აქ ამ კუთხით არაფერზე მსჯელობა არ ღირს. ხა რაც შეეხება რისკებს, რისკები რა თქმა უნდა არის. რისკები პირველ რიგში არის ინვესტიციის კეთილსაიმედობაში და იმ გარანტიებში თუ როგორ უნდა უზრუნველყოთ, რომ ეს კეთილსაიმედობა იქნება შენარჩუნებული, ის რომ ინფლაციაზე შესწორება ადეკვატური იქნება, ის რომ მომგებიანობა საპენსიო ფონდის და იმ ინვესტიციების იქნება იმის ადეკვატური, რომ მინიმუმ მხედველობით უნარიანობა არ დაეკარგოს და ოპტიმალურ ვარიანტში, ანუ ის რიცხვიც ეს ყველაფერი კეთდება რეალურად პირიქით გაიზარდოს, იმ დანაზოგები რეალურის დამოხდეს, იმ დანაზოგის, რომელსაც გააკეთებს ადამიანი ამ სისტემაში, ანუ აი ეს თემები არის, რომელზეც ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალური გარანტიები იყოს შეცდომებისაც და პოზიტიური ანალიზების შედეგად, რაც ქვეყნებში იყო. მადლობთ, დიდი მადლობა. მადლობთ. ქვეყნებში პოზიტიურიც იყო და ნეგატიურიც. უბრალოდ რეპლიკის სახით დიდი მადლობა. აკაკი ზოიძე იყო ჩვენი სტუმარი, საპენსიო რეფორმან და აისეტის მიერ მომზადებული რეგულირების გავლენის ანალიზის შეფასება იყო ჩვენი საუბრის მთავარი თემა მასთანაც. განვაგრძობთ გადაცემას, თელარა გელანტია შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში თემით, რომელიც აქტუალური და პრობლემურია არა მხოლოდ ბიზნესისთვის, არამედ ფიზიკური პირებისთვისაც, ჩვენი თანამოქალაქეებისთვის, რომლებსაც აქვთ უძრავი ქონება და მათი გაქირავებიდან იღებენ შემოსავალს, ან შეიძლება აუქციონზე იყიდონ ბინა, ან სახლი გადაიხადონ ფული, საჯარო რეესტრმა დაადასტუროს მათი მესაკუთრეობა, მაგრამ ქონების განკარგვა ვერ შეძლონ, თუ იქიდან ძველი უკვე არაკანონიერი მესაკუთრეები არ გამოვლენ. შედეგად საჯარო რეესტრიდან ამონაწერის მიუხედავად კანონიერი მესაკუთრე იძულებული ხდება გადატვირთულ ქართულ სასამართლოში ეძებოს სამართალი და ამ ყველაფერს საშუალოდ 2-3 წელი სჭირდება ხანდახან მეტიც. დიახ, ეს პრობლემა კი ელენე 2015 წლის ბოლოდან დადგა, როცა მერვე მოწვევის პარლამენტის გადაწყვეტილებით უძრავნივზე საკუთრების ხელყოფის აღკვეთის ადმინისტრაციული მექანიზმები, ეგრეთ წოდებული საპოლიციო გამოსახლება და საახსრულებო მექანიზმი გაუქმდა. ახლა კი როცა აღსრულების ახალ კოდექსზე მიდის მუშაობა, ამ სიტუაციით ისარგებლა ბიზნეს ომბუდსმენის აპარატმა და იუსტიციის მინისტრს საახსრულებო მექანიზმის აღდგენის რეკომენდაციით წერილობით მიმართა. წულუკიანმა ბიზნეს ომბუდსმენს ოფიციალურადაც და მედიითაც უპასუხა, რომ მხოლოდ მისდამი მიმართვა საქმეს ვერ მოაგვარებს, რადგან 2015 წელს როგორც საახსრულებო, ისე ეგრეთ წოდებული საპოლიციო გამოსახლების მექანიზმი საპარლამენტო უმრავლესობამ გააუქმა აღმასრულებელი ხელისუფლების წინააღმდეგობის მიუხედავად. ანუ რეალურად უნდა ვნახოთ, რამდენად შეძლებს ამჯერზე ოცნების აღმასრულებელი შტო დაარწმუნოს დღევანდელი საკანონმდებლო ხელისუფლება 2 წლის წინ მათი კოლეგების გადაწყვეტილების სიმცდარესა და არც ამ სიტყვას მოვერიდებოდი მავნებლობაში. დიახ, სურათი ასეთია. იქამდე კი, რაც შეეხება კერძო სექტორის და დარგის სპეციალისტების პოზიციებს, ისინი მიიჩნევენ, რომ აღსრულების ადმინისტრაციული მექანიზმი უნდა აღდგეს და როცა პირი ქონებას შეიძენს, ფულს გადაიხდის და აქვს საჯარო რეესტრის ამონაწერი, დამატებით სასამართლოში წლების დაკარგვა არ უნდა უხდებოდეს იმისთვის, რომ ქონებიდან არა მართლზომიერი პირი გამოიყვანონ. საახსრულებო კანონმდებლობის კონსულტანტ იურისტ სოფო ქურთაულის აზრით, როგორც საახსრულებო ისე საპოლიციო მექანიზმი ისევ უნდა დაბრუნდეს, რადგან სახელმწიფოს პირდაპირი ვალდებულება ქვეყანაში საკუთრების უფლების ეფექტიანი დაცვა. მისივე შეფასებით, ადმინისტრაციული მექანიზმების არარსებობა ნეგატიურად აისახება ქვეყნის ბიზნეს გარემოზეც. ბიზნესის კუთხით რაც შეეხება. მოგეხსენებათ, რომ უძრავი ქონების, უძრავი ნივთის მესაკუთრეები არიან ასევე ბიზნეს სექტორი, იქნება ეს კერძო სამართლის იურიდიული პირები თუ იქნება ფიზიკური პირები, მას მნიშვნელობა არ აქვს. ბიზნესისთვისაც მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფოში სადაც ხდება კონკრეტული ინვესტიციების დაბანდება და არსებობს გარკვეული ინტერესები, ბიზნეს ინტერესები, მნიშვნელოვანია, რომ მათი საკუთრების უფლება იყოს ეფექტურად დაცული. და ამ ეფექტურად დაცვის ერთ-ერთი
განხრა, ასე ვთქვათ, მე ესე წარმომიდგენია, რომ თუ კონკრეტული ბიზნესი თუ კონკრეტული კომპანია ფლობს საკუთრების უფლებას რაღაც ქონებაზე და იქ შეჭრილი არის მაგალითად ვიღაც პირი, რომელსაც არანაირი სამართლებრივი საფუძველი არ აქვს, რომ იმ კონკრეტულ ქონებაში ცხოვრობდეს, მას უნდა ჰქონდეს ეფექტური მექანიზმი, რომ თუ მაგალითად შეძენილი არის აუქციონზე, მოახდინოს ახსულების პოლიციის დახმარებით თავისი უფლების რეალიზება, საკუთრების უფლების და თუ ეს არის კონკრეტული საკუთრების უფლება და საჯარო რეესტრის ამონაწერით დასტურდება, მოახდინოს თავისთავად პოლიციის მეშვეობით ამ უფლების აღსრულება. პარლამენტის მიერ 2015 წლის ბოლოს დამტკიცებული გადაწყვეტილების შეფასებისას მწვავეა კერძო სექტორიც. საქართველოს ბანკების ასოციაციის პრეზიდენტი ზურაბ გვასალია იხსენებს, რომ 2 წლის წინ პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი ხმალაძე მათ არ წმუნებდა, რომ სასამართლოების გადატვირთულობა ხელშემშლელი ფაქტორი არ იქნებოდა საკუთრების ეფექტური დაცვისას, რადგან სასამართლო სისტემაში რეფორმა გატარდებოდა და ასევე შეიქმნებოდა კომერციული დავების პალატა, მაგრამ მესამე წელი დაიწყო და რეფორმაზე მუშაობა ჯერ არც დამთავრებულა. გვასალიას თქმით, შეიძლება საფინანსო სექტორი ხშირად არ საუბრობს ამ თემაზე, მაგრამ პარლამენტის გადაწყვეტილებამ სერიოზული პრობლემა შეუქმნა არა მხოლოდ საბანკო სექტორს, არამედ ბიზნეს გარემოსაც, რადგან უცხოელ ინვესტორებს პირველ რიგში აინტერესებთ, რამდენად სწრაფად წყდება დავები და რამდენად დაცულია ქვეყანაში საკუთრების უფლება. ამიტომ ახსრულების ძველი მექანიზმები უნდა აღდგეს, ასეთია ზურაბ გვასალიას პოზიცია. ბევრად უფრო სწრაფად, ბევრად უფრო მოდით ესე ვთქვათ, ყოველგვარი გადატვირთვის გარეშე სასამართლოებისათვის შეიძლება აი ამ ცვლილების შეტანით, რომ როდესაც აქ არის საუბარი იმაზე, რომ როდესაც ხდება აუქციონზე გატანა, გაიყიდა აღმასრულებლის მიერ და თუ იქ ყოფილი მფლობელი არის, მისი გამოსახლებისთვის აღარ იყოს სასამართლო გადაწყვეტილება საჭირო და აღმასრულებელმა შეძლოს ყველაფერი ამის განხორციელება. ეს ძალიან ბევრ ქვეყანაში არის ეს და ამას სასამართლო გადაწყვეტილებები არ ჭირდება. ეს არის იმ განვითარებულ ქვეყნებში, რომელზედაც ჩვენ სწორება გვაქვს და პრობლემატური ეს ნამდვილად არ უნდა იყოს და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ყველა იმ მომენტებს, რომელიც რისკებით არის დახუნძლული, ეს არა მარტო ბიზნესისათვის, ეს ასევე სერიოზული შვება იქნება სასამართლოებისათვის, რომელიც დღესაც ძალზედ გადატვირთული არის, თავად თვითონ ბიზნეს გარემოსაც გაუმჯობესებს და პრობლემა არის სახელმწიფოსთვისაც, როდესაც საპრივატიზაციო ქონებას ეხება და მათაც ზუსტად იგივე პროცედურის გავლა უწყებ, როდესაც იქ დაუშვათ ვინმე შესული არის და იქიდან გამოსვლას არაპირებს, იმასაც სასამართლო გადაწყვეტილება ჭირდება. ზურაბ გვასალიას იმედი აქვს, რომ იუსტიციის სამინისტროში გაიზიარებენ ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის რეკომენდაცია საბანკო სექტორი არ გამორიცხავს, რომ თუ საჭირო გახდა პარლამენტსაც მიმართონ. ამ თემასთან დაკავშირებით ხელისუფლებასთან მუდმივი კომუნიკაცია აქვს საქართველოს ბიზნეს ასოციაციასაც. როგორც ასოციაციის იურიდიულმა ანალიტიკოსმა ნიკა ნანუაშვილმა გითხრა, დღეს რეალურად პრობლემას წარმოადგენს ის, რომ სასამართლოში საკუთრების უფლების დაცვა საშუალოდ 2 და მეტი წელი სჭირდება, რადგან სისტემა გადატვირთულია. ნანუაშვილის თქმით, თუ 2 წლის წინ ეგრეთ წოდებული საპოლიციო და ასევე საახსულებო გამოსახლების გაუქმების ინიციატორები ადამიანებს არ წმუნებდნენ, რომ ამ გადაწყვეტილებით ბანკები ვეღარ გამოასახლებდნენ მათ, არის ტყუილი, რადგან სასამართლოს გადაწყვეტილებით უკანონო მფლობელს მაინც მოუწევს ბინის დაცვა, მაგრამ ილახება მესაკუთრეს უფლებები. ხშირად ამ კანონებს პროფირებენ მაინც და მაინც ბანკებს, საფინანსო ინსტიტუტებს. არ არის ესე, ეს კანონპროექტი ესაა ნებისმიერ ადამიანს, ვისაც აქვს საკუთრება და მაგალითად აქირავებს. ადამიანს აქვს ბინა, რომელსაც აქირავებს ნებისმიერ პირზე, ხო? მისთვის ეს რეგულაციაა პრობლემა. იმიტომ რომ დაუშვათ გავიდა ვადა ქირავნობის ხელშეკრულების, არ იხდის ეს დამქირავებელი, აღარ იხდის თანხას, მაგრამ აღარ სწოვებს ჩვენ საკუთრებას. და კანონი ამ შემთხვევაში გვეუბნება, ბატონებო, ხელი არ დაადოთ, არ ეცეცადოთ თქვენსავე საკუთრებას შესვლას, მისძანეთ სასამართლოში, იდავეთ 2 წელი საშუალოდ. მერე მიიღებთ სასამართლო გადაწყვეტილებას, მისძანეთ ახსოვების ბიუროში და მერე მისძანეთ გამოსასახლებად. კანონიდან ეს არის მოდას მაშინ თუ პოპულისტურმა მიდრეკილებებმა შეიძლება არ ვიცი, არის მოდა თუ პოპულისტური მიდრეკილებები იყო, შედეგი გვაქვს ის, რაც გვაქვს.
შედეგი კი არის ის, რომ გართულდა საკუთრების უფლების ეფექტური დაცვა. დავალოდოთ 2 წლის შემდეგ მაინც რამდენად გაიზიარებენ ბიზნეს ომბუდსმენის რეკომენდაციებს ხელისუფლებაში და მიხვდება თუ არა მე-9 მოწვევის საპარლამენტო უმრავლესობა მერვე მოწვევის კოლეგების საკანონმდებლო საქმიანობის ეფექტს. ერთი საინტერესო სტატისტიკაც გამოვითხოვეთ შინაგან საქმეთა სამინისტროდან, როგორც ეკრანზე ხედავთ. 2010-2015 წლებში ვიდრე ოცნების პარლამენტი, ეგრეთ წოდებული საპოლიციო გამოსახლების წესს გააუქმებდა, შინაგან საქმეთა სამინისტრომ 3295 ერთეული უძრავი ქონებიდან გამოასახლა ან გამოიყვანა არა მართლზომიერი პირი. ხოლო 2016 წელს გამოსახლების ღონისძიება განხორციელდა 7 შემთხვევაში, 2017 წლის 1 იანვრიდან ნოემბრის ჩათვლით კი მხოლოდ 1 შემთხვევაში. მელენე თელარა ეს ის შემთხვევაა, როდესაც რიცხვები თავის სათქმელს ძალიან კარგად ამბობენ. ძალიან დიდი მადლობა თელარ გელანდიას უსმენდით პირდაპირ ეთერში უკვე მე რამდენად ისევ საპოლიციო წესზე მსჯელობდით ანალიტიკაში. ახლა რეკლამაზე გავალთ, რეკლამის შემდეგ აუცილებლად უნდა დაბრუნდეთ ჩვენთან ერთად დროებით. თქვენ ანალიტიკას მე ელენე კვანჭილაშვილი ვარ. რამდენიმე საათის წინ ანაკლიის სიტის ქალაქ გეგმარებითი კონცეფციის შემუშავების პრეზენტაცია შედგა. შეხვედრას ესწრებოდნენ მთავრობის დიპლომატიური კორპუსის ბიზნესისა და მედიის წარმომადგენლები. ანაკლიის სიტის აღმასრულებელი დირექტორი ქეთი ბოჭორიშვილი მოგვიყვება. ახლა შეხვედრის დეტალებს პირდაპირ ეთერში. ქეთი, გამარჯობა. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ და პასუხობ ჩვენს კითხვებს. ქალაქ გეგმარების კონცეფციაზე ტენდერი ბრიტანულმა კომპანიამ მოიგო. რაც ამ ეტაპზე ვიცით ანაკლია უნდა იყოს smart და მწვანე ქალაქი. ეს ვთქვათ, როგორ დააკმაყოფილებს ბრიტანული კომპანია ამ მოთხოვნებს და რა გამოცდილების საფუძველზე შეირჩა ეს კომპანია, გისმენთ? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოპატიჟებისათვის. დღეს მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის როგორც კომპანიასთვის, ასევე მე ვფიქრობ მთელი ქვეყნისთვის, რადგან დავიწყეთ ანაკლიის ქალაქგეგმარებითი კონცეფციაზე მუშაობა. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენ ჩავატარეთ საერთაშორისო ტენდერი, რადგან მნიშვნელოვანი იყო, შეგვერჩია იმ მასშტაბური გამოცდილების მქონე კომპანია, რომელსაც გააჩნია მსგავსი პროექტების შექმნის გამოცდილება და სწორედ ამიტომ ჩვენ ავარჩიეთ წარმატებული მაგალითები ბოლო პერიოდში, რომელი ახალი ქალაქები აშენდა და რომელი ეკონომიკური ზონები და შესაბამისად ნახეთ ვინ დააგეგმარა და ვინ შეისწავლა და ვინ გააკეთა ეს კონცეფცია და შესაბამისად ჩვენ კონკურსი ჩავატარეთ ამ კომპანიებს შორის. დაახლოებით 40-მა კომპანიამ მიიღო მონაწილეობა კონსორციუმებში თუ ცალ-ცალკე და აქედან უკვე ჩვენ შევარჩიეთ ბრიტანული კომპანია ბიურო ჰაბოლდი და ერთ-ერთი მთავარი რა თქმა უნდა შერჩევის კრიტერიუმი იყო მეთოდოლოგია, გამოცდილება ამ მიმართულებით და კონკრეტულად იმ ადამიანების ჩართულობა და მათი CV-ების შეფასება, ვინც კონკრეტულად ჩვენ პროექტზე იქნებოდა მომაგრებული. შესაბამისად მინდა აღვნიშნო, რომ ამ კომპანიას არაერთი საერთაშორისო წარმატებული პროექტი აქვს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, წარმატებული და შემდგარი პროექტი აქვს განხორციელებული. სწორედ მთავარი კონცეფცია და მთავარი ამოსავალი მაგალითი არის, რომ უნდა იყოს მწვანე, ჭკვიან ეგრეთ წოდებულ smart ეკონომიკის პრინციპებზე დაფუძნებული, რადგან გამომდინარე ჩვენი ამოცანა არის, რომ ანაკლია კონკურენტუნარიანი იყოს და ჩვენ აქ ვეჯიბრებით არა საქართველოში რომელიმე სხვა ქალაქს, არამედ საერთაშორისო დონეზე სხვა ეკონომიკურ ზონებს, აქედან გამომდინარე ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალურად გავითვალისწინოთ დღევანდელი ტენდენციები, მომავლის ტენდენციები და ეს ყველაფერი იყოს ასახული ანაკლიის ქალაქის კონცეფციაში. დღევანდელ შეხვედრაზე ცნობილი გახდა, რომ ქალაქს ექნება იპოდრომი და ცენტრალური პარკი. კიდე თუ არის რაიმე ტიპის დეტალები, რომლებიც რაც სიახლეები, რაც შეგიძლიათ, რომ გვითხრათ თვითონ უკვე ანაკლიის სიტისთან დაკავშირებით, რა არის უფრო კონკრეტულად ჩადებული ამ კონცეფციაზე, რომელზეც მესმის, რომ ჯერ მხოლოდ მუშაობა იწყება.
კი ბატონო, თავდაპირველად მინდა აღნიშნო, რომ როგორც იცით, ჩვენ ვანვითარებთ ამ ახალ ინფრასტრუქტურას ღრმაწლოვანი პორტის მიმდებარედ და ეს არის უმნიშვნელოვანესი და პირველი ფაზა, რა თქმა უნდა, იქნება ინდუსტრიული, ლოჯისტიკური და ჩვენ მოვიზიდავთ ბევრ საერთაშორისო ლოჯისტიკურ კომპანიებს, გადამზიდავ კომპანიებს და მწარმოებელ კომპანიებს, რათა გამოიყენონ ეს სინერგია ღრმაწლოვანი პორტის, ასევე რკინიგზისა და გზის ინფრასტრუქტურა, რომელიც ინტეგრირებული იქნება ამ სპეციალურ ეკონომიკურ ზონასთან. რა თქმა უნდა, ჩვენ ასევე როდესაც დავიწყეთ კონცეფციაზე მუშაობა, შევისწავლეთ მსოფლიოში წარმატებული მაგალითები და ვეცადეთ დაგვეჭირა თუ რა იყო ამ წარმატების მიზეზები და ასევე რა თქმა უნდა უამრავი ზონები არსებობს, რომელმაც სამწუხაროდ შესაბამისი შედეგები არ დადო და ამათი შესწავლაც მოვახდინეთ თუ რა იყო ამ ესე რომ ვთქვათ შეცდომები დაუშვეს. მნიშვნელოვანია რომ ინდუსტრიულ და ლოჯისტიკურ ზონასთან სხვა მიმართულებიც განვითარდეს და ეს სინერგია საბოლოო ჯამში ერთმანეთს ხელს უწყობს და ავითარებს. შესაბამისად პირველი ფაზის შემდეგ ჩვენ ვფიქრობთ რომ აქ განვითარდება საცხოვრებელი მიმართულებაც, ასევე ბიზნეს ცენტრიც, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია რომ ინდუსტრიულ ზონას ჰქონდეს ძალიან კარგი ბიზნეს გარემო და ბიზნეს ინფრასტრუქტურა. ვფიქრობთ რომ ძალიან საინტერესო იქნება რა თქმა უნდა ტურიზმის მიმართულებაც, რადგან უნიკალური ადგილი არის. შესაბამისად სხვა მიმართულებებიც, მათ შორის შეიძლება განვითარდეს იგივე ჯანდაცვის კლასტერი, ფინანსური კლასტერი, ამას უფრო დეტალურად რა თქმა უნდა კვლევა და ეს კონცეფცია გამოავლენს. თუმცა ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად გავითვალისწინოთ ადგილობრივი კონცეფცია თუ რა არის ამ ადგილისათვის დამახასიათებელი და სწორედ იპოდრომი ერთ-ერთი დამახასიათებელი არის დასავლეთ საქართველოსის და კონკრეტულად სამეგრელოს რეგიონისთვის და ჩვენ ერთ-ერთი დავალება სწორედ ქალაქგეგმარების ჯგუფს მივეცით რომ აი ამ ინფრასტრუქტურის გათვალისწინებაც მოხდეს ამ პროექტში. მინდა აღნიშნო რომ ხედვა მიუხედავად იმისა რომ ეს რა თქმა უნდა ერთ დღეში არ მოხდება, გვაქვს რომ კონცეფცია 2000 ჰექტარზე იყოს და პირველ ფაზას რომელსაც ჩვენ უყურებთ ეს იქნება 400 ჰექტარი, რომელიც ასევე ძალიან მასშტაბური არის, მაგრამ გვინდა რომ დაგეგმარება იყოს უფრო დიდ სივრცეზე, რათა მოხდეს ინტეგრირებული მდგრადი განვითარება და რა თქმა უნდა არ გამოიწვიოს ქაოტური განვითარება და კონდეს მომავლის პერსპექტივა და მუდმივი განვითარების პერსპექტივა ამ ადგილს. დიახ, კეთი ძალიან საინტერესოა რა იყო ის შეცდომები, რომლების ანალიზიც გააკეთეთ და ესე ვთქვათ, რომლებსაც ეხლა უკვე თავიდან აიცილებთ, რადგან იცით რომ ესე ვთქვათ საერთაშორისო გამოცდილებით შეცდომაა და თქვენ ესე ვთქვათ სხვების შეცდომაზე ისწავლით წინასწარ. მინდა თავდაპირველად აღნიშნო რომ სპეციალური ეკონომიკური ზონა ეს და მთავარი მამოტივირებელი არ უნდა იყოს საგადასაღადო შეღავათები. რა თქმა უნდა ეს არის ერთ-ერთი ის მიმართულება რომელიც ინვესტორებს აინტერესებს, თუმცა არა მხოლოდ. მნიშვნელოვანია უახლოესი ინფრასტრუქტურა რომელიც არის ინტეგრირებული და აბსოლუტურად აქ ძალიან მნიშვნელოვანია რომ პორტი იყოს ინტეგრირებული ზონასთან, გზასთან, რკინიგზასთან, სხვა ინფრასტრუქტურასთან, ასევე ჩვენ ვფიქრობთ რომ გამოვიყენოთ ქუთაისის აეროპორტი და შევწყდათ ამ პროექტთან და მივაბათ ამ პროექტს. შესაბამისად მნიშვნელოვანია რომ მოხდეს პროცესების ისე გაწერა რომ არ მოუწიოს იგივე კომპანიებს ორჯერ გადაზიდვა, ორჯერ გადატვირთვა, რომელიც რა თქმა უნდა როგორც აძვირებს, ასევე დროში წელავს და ამ ბიზნესში როგორც ბევრ სხვა ბიზნესში სისწრაფე და ეფექტურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა ასევე მნიშვნელოვანია სერვისების ხელმისაწვდომობა და გამარტივებული ბიზნეს გარემო და ამ შემთხვევაში როგორც კერძო კომპანიის სერვისები, ასევე სახელმწიფო სერვისები რომ მოხდეს ერთ სივრცეში და მაქსიმალურად უნდა იყოს გაწერილი და არ უნდა მოხდეს გადაფარვები. ასევე არის ბევრი სხვა მიმართულება რომელიც მნიშვნელოვანია რომ კონცეფციის შექმნაში ჩვენ გავითვალისწინოთ, რათა იგივე ის შეცდომები არ დაუშვათ, რაც სხვა ზონებმა დაუშვეს და შესაბამისად დავაინტერესოთ საერთაშორისო ბიზნესი რომ საქართველოს განიხილონ როგორც პლატფორმა რომელიც ფარავს არა მხოლოდ საქართველოს, რა თქმა უნდა ჩვენ გვინდა რომ გავხდეთ ჰაბი ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით და გამოვიყენოთ ღრმაწლოვანი პორტი და შესაბამისი ინფრასტრუქტურა, უახლოესი ინფრასტრუქტურა რომელიც შეიქმნება რეგიონზე გათვლილი, რომელიც მოემსახურება როგორც
კავკასიის ქვეყნებს, ასევე ცენტრალურ აზიის ქვეყნებს და ასევე მაქსიმალურად გამოვიყენოთ ის სავაჭრო რეჟიმები, რაც ჩვენ გვაქვს ჩვენს ქვეყანას გააჩნია და რეალურად საქართველოში წარმოებული პროდუქცია მოახდინოს დაფარვა იგივე ჩინეთში და ისარგებლოს იმ ხელშეკრულებებით, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია თავისუფალი სავაჭრო რეჟიმის კუთხით ჩინეთთან და ასევე ევროპასთან. და ბოლოს ინვესტიციების მოზიდვის ტემპზეც რომ გითხრათ ერთი-ორი სიტყვა და ამით დავასრულოთ, როგორ მიდის ეს პროცესი და რამდენად ინტერესდებიან ინვესტორები მთლიანად აი ამ ესე ვთქვათ საკმაოდ კომპლექსური ესე ვთქვათ შესაძლებლობით, რომელსაც თქვენ მათ აძლევთ და ასევე ეს კონცეფცია, როდესაც გექნებათ უკვე ხელში, ეს რამდენად დაგეხმარებათ ამ ტემპის ესე ვთქვათ დაჩქარებაში და ამით დავასრულოთ. ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისათვის. ჩვენი ხედვა არის, რომ ამ პროექტის მეშვეობით მოვიზიდოთ რაც შეიძლება მეტი საერთაშორისო და მულტინაციონალური კომპანიები. აქედან გამომდინარე, ჩვენ მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში ვართ 100-ზე მეტ კომპანიასთან, ძალიან მიზანმიმართულ ჯგუფთან, რომლებიც გახლავთ ლოგისტიკური კომპანიები და მწარმოებლები და მსხვილი დისტრიბუტორები და მათ ვთავაზობთ საქართველოს ამ განახლებული და ახალი მოცემულობით. მინდა აღვნიშნო, რომ ინტერესი საკმაოდ მაღალია, განსაკუთრებით იმის ფონზე, რომ შუა კორიდორი, ეგრეთ წოდებული აბრეშუმის გზის ძალიან აქტუალური ხდება და ჩვენი მეზობელი ქვეყნებს აქტიურად ახორციელებენ ინფრასტრუქტურის განახლებას, სპორტების, რკინიგზის და გზის ინფრასტრუქტურის კუთხით. შესაბამისად, რა თქმა უნდა, საქართველოს ახალი პოტენციალი უჩნდება და ჩვენი მიზანით, სწორედ ამ ანაკლის ღრმაწლოვანი პროექტით და სპეციალური ეკონომიკური ზონის პროექტით არის, რომ საქართველოს ახალი პერსპექტივები გაუჩინოთ და ეს ახალი შესაძლებლობები შევთავაზოთ საერთაშორისო კომპანიებს. ამ ეტაპზე მოლაპარაკებები წარმატებულად მიმდინარეობს, ინტერესი საკმაოდ მაღალია, ჩვენ მუდმივ კავშირში ვართ კომპანიებთან და რა თქმა უნდა, უკვე შემდეგი ნაბიჯი იქნება, როდესაც ჩვენ გვექნება უკვე კონკრეტული გეგმა, როგორც ურბანული კუთხით, ასევე ეკონომიკური, ტექნიკური შესწავლის კუთხით და უკვე რა თქმა უნდა, წლის ბოლოს ჩვენ სხვა რეჟიმში გადავალთ კომპანიებთან, რომელიც თუ პირველ რიგში ქვეყნის ამ შუა კორიდორის და პროექტის გაცნობა ხდებოდა, უკვე წლის მეორე ნახევარში ჩვენ აქტიურ მოლაპარაკებას კონკრეტულად ანაკლის ზონასთან მიმართებაში დავიწყებთ. წარმატებებს გისურვებთ, ქეთი და ძალიან დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ ჩვენთვის. ქეთი ბოჭორიშვილთან ერთად ვისაუბრეთ ანაკლის სითის ქალაქ გეგმარებით კონცეფციის შემუშავებაზე და სამომავლო გეგმებზე. საღამოს 10 საათსა და 45 წუთზე ისევ ეკრანებთან გელოდებით, ვაშუქებთ ყველაფერს, რასაც გავლენა აქვს ბიზნეს გარემოზე. დროებით.